მიუთითეთ იმაზე, რომ ცალკე აღებულად ემსჯელა თუ თეორიულად იგი არ ჩათვლიდა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში განხორციელებულ მოქმედებად, გიგაურის მოქმედებას, ამავდროულად ემსჯელა ცალკე აღებულ ძალადობრივი ხასიათის ქმედებაზე, როცა ანატოლი გიგაურს ედავებიან, რომ სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების მომენტში გაბუნიას მიმართ განახორციელა ფიზიკური ძალადობა. იმ შემთხვევაში, როცა პოლიციელი ძალადობს ადამიანზე და პირველი პოლიციელის ძალადობრივი მოქმედება არის, ამის შემდეგ პოლიციას ქვია თუ არა პოლიციელი და იგი ასრულებს თუ არა სამსახურეობრივ მოქმედებას. მეორე საკითხი, რაზეც ჩვენ გავამახვილეთ ყურადღება, მოსამართლის წინაშე იყო ის, რომ თუ გიგაური ძალადობს მისი შეფასებით და თავს არ იცავს იმ მომენტში, იგი არ ძალადობს პოლიციაზე, ვინაიდან 3 წამით უკან, როდესაც პოლიციელმა გიგაურზე იძალა და იქ შეწყდა მისი უფლებამოსილება, შესაბამისად იმ დროის შემდეგ იგი არ ითვლება პოლიციელად, არ ასრულებს სამსახურეობრივ საქმიანობას და თუ კი ასეთ შემთხვევაზე მოსამართლე დაარქმევს ამას, რომ გიგაური ძალადობს მასზე, ძალადობს ადამიანზე და არა პოლიციის სტატუსის მქონე პიროვნებაზე, შესაბამისად ეს მოქმედება თუ აუცილებელი მოგერიებად როგორც არ შეფასდება, მაქსიმუმ უნდა შეფასდეს ცემა 126 მუხლით გათვალისწინებულ მოქმედებად.